ლონდონის ოლიმპიური თამაშები ისტორიის კუთვნილება გახდა. ქართულმა დელეგაციამ საერთო ჯამში ერთი ოქროს, სამი ვერცხლის და ამდენივე ბრინჯაოს მედლის მოპოვება შეძლო. ოლიმპიელები ლონდონიდან გუშინ საღამოს დაბრუნდნენ თბილისის აეროპორტში, მათ გულშემატკივრები და ოჯახის წევრები ემოციური დახვედრით შეხვდნენ. საქართველოს ოლიმპიური დელეგაცია ლონდონიდან გუშინ საღამოს დაბრუნდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, სპორტსმენებს უამრავი გულშემატკივარი, ოჯახის წევრები, ვეტერანი სპორტსმენები და ქართული სპორტის ხელმძღვანელები დახვდნენ. ლონდონის არენებზე მოპოვებული ერთი ოქროს და სამ-სამი ვერცხლის და ბრინჯაოს მედლით საქართველო 4 წლეულის უმთავრეს თამაშებში საერთო გუნდური ჩათვლის 39 ადგილზე გავიდა, რაც მისაღებ შედეგად ჩაითვალა. საციხარულო იყო, რომ ძალიან ახალგაზრდა სპორტსმენი გაგვხვდა, ოლიმპიური ჩემპიონი, ძალიან გამოსილი სპორტსმენებისგან რასაც ველოდებოდით, მათ ბრინჯაოს და ვერცხლის მედლებით დაკმაყოფილება არჩიეს სამწუხაროდ ესე გამოდგა. მაგრამ გუნდი ძალიან ახალგაზრდა არის და გაძლევთ პირობას, რომ რიოში ძალიან ძლიერი ოლიმპიური გუნდის შემადგენლობა გვეყოლება. ერთადერთი ოქროს მედალი ძიუდოისტმა ლაშა შავდათუაშვილმა მოიპოვა, რომელსაც კომაგებმა განსაკუთრებულად თბილი მიღება მოუწვეს. ოვაციების სხვა მედალოსნებმაც დაიმსახურეს. ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდული შემადგენლობის მქონე საქართველოს წარმომადგენლებს იმედი აქვთ, რომ 4 წლის შემდეგ რიო-დე-ჟანეიროში გასამართ ოლიმპიადაზე საქართველოს დელეგაცია კიდევ უფრო დიდ წარმატებებს მიაღწევს. საქართველოს ყველა შემადგენლობას აბსოლუტურად ვერჩი მიდგას და რა ვინც ამეხმარა ამ წარმატებაში და ამეთის გადავით ყველაფერი გაგა. მეტის მიღწევა ჩემი, რომ ცოტა უკმაყოფილი ვარ ფინანსში დავობით, რა თქმა უნდა. გულდა წვეტაც იყო, რა თქმა უნდა, ფინანსაგემ ორ თამაშებზე ცოტა ძნელი არის და რა ვიცი რა. პატარა წარმატებაა ეს, დიდი წარმატება არ არის, რა თქმა უნდა, წარმატება არის.